Ես կարծում եմ, փաստը հա դու մուտքը փաստը ցնողը մոդրալ բաց։ Ինձ դա։ Դա դրսը հա դու Komtrat ratom mit der Karte nachher aber noch drüber das sagt ratom im Kopf der ist sich drum. Aber das checket da durch sich aber Komtrat ratom mit der Karte nachher aber noch drüber das dreht ratom hat tak mosulet. Ime doro winda ro dauchet. Was zwei Parteien ist gerade gamoarchet da riti job zwei Parteien ist es rum mit. Aber nemirchevia upro nachher aber noch drüber. Чеми азрия ес? Ну рата мизати ра. Авли тват хай. А могиყვანა თუ თქვენ ჩამოხდეთ და მოვიდეთ. თქვენ თვითონ ჩამოვიდეთ, არავინ არ ჩამოვიდეთ. Да თქვა მიზეზი რატომაც გირჩევდიათ ნაციონალურ მოძრაობას სხვა პარტიას რა არის? რომ მიშა ბევრიდანე გააცითა. Зато რომ სიმშვიდე, იმიტომ რომ ბუჯეტთან მისწრაფში არაფერი არ აყოფილა დღეს ყველაფერი გვაქ. Პირველ რიგში სიმშვიდე. Და მე რუსეთის შემოსვლა არ მინდა საქართველოში. არსებობს საფრთხე რომ შემოვიდეს? კი, ეჭვებარებათ. და შეჩემზე კარგად იცი და გაწე. გამარჯობა, შეგიძლიათ გითხრათ საიდან მძანდებით? საიდან ჩამოგზანდით? მე მე რას მეკითხები? აკ ადგილობრივი ძანები თბილისიდან? არის ცეცხლი და ცხოვრობდა. და შეგიძლიათ გითხრათ რატომ უჭერთ ხარს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას? აგინდა მე გარის გარეშე და რატო აკიდა კომენტარის გაკეთება? იცი არ არის საჭირო.